ქალმა დამოუკიდებლად ღირსეულად და სრულფასოვნად იგრძნოს თავი, ხელ თუნდა ქონდეს ის ბერკეტები, ის თუნდაც ფინანსური ნაკვეთის მესაკუთრეც უნდა იყოს ქალი, ქალსაც უნდა ქონდეს უფლება იმისი, რომ თავისი აზრი წამოაყენოს და მისი აზრი იყოს გასათვალისწინებელი. ქონებრივი მართველი და თუნდაც მიწის მესაკუთრე ხში შემთხვევაში და 80% არის კაცი ოჯახში და ის ფაქტურად მშრალზე გამოდარჩება ცხოვრებაში. უნდა ქონდეს უფლება იმისი, რომ თავისი აზრი წამოაყენოს და მისი აზრი იყოს გასათვალისწინებელი. კიდე დავამატებდი იმას, რომ სივრცე უნდა იყოს, რესურსი უნდა იყოს ქალებისთვის შექმნილი, სადაც ქალები რაღაც ინფორმაციას მიიღებენ, თუნდაც იმიტომ, რომ ინფორმაცია ძალიან მნიშვნელოვანია. თუ ინფორმაცია გაქვს, შემდგომ ხდება ქმედება და ასე შემდეგ. ფსიქოლოგიურ ძალადობაზე, ფინანსურ ძალადობაზე, ბავშვთან მიმართ ძალადობაზე თვალი დღემდე არის ტაბუდადებული. გვაქვს პროექტი აღებული, სადაც ვითხოვთ ხულოში, რომ იყოს ფსიქოლოგის მომსახურეობა, რომელი ფსიქოლოგიც მომსახურება ძალადობის მსხვერპლ ქალბატონებს, ბავშვებს და არამხოლოდ ძალადობის მქონე ქალებისთვის იქნება ეს. ფსიქოლოგი ფიქრობ, რომ ყველა სჭირდება ყველა ადამიანს და ამხრივ ამის შესაძლებლობა და ხელმისაწვდომობა ექნება ხულოში ადამიანებს, თუკი ეს პროექტი განხორციელდა და სისრულეში თუ მოვიდა. ქალთა ოთახი არის ზოგადად სივრცე, სადაც ვიკრიბებით მანდილოსნები ხოლმე, ტრენინგები ტარდება, საინფორმაციო შეხვედრები ტარდება, გასვლითი ღონისძიებები ხდება ხოლმე სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში. სხვადასხვა მეწარმეებს ვხვდებით და ინფორმაციას ვიზიარებთ. ერთგვარი კომუნიკაცია ჩამოყალიბდა ხულოში ქალბატონებს შორის, მინაკითხრათ. პრობლემები არის ის, რომ ყველგან არის არამხოლოდ ხულოს მუნიციპალიტეტში დასაქმების პრობლემა, ვინც დაოსაქმებელია ცდილობს სადმე თავი დაემკვიდროს და რეალიზებული იყოს. ხშირ შემთხვევაში ქალები იმიტომ არ საუბრობენ თავიანთ პრობლემებზე, რომ მეზობელი რას იტყვის, ნათესავი რას იტყვის, ვინ ამას როგორ გაიგებს. ამ ყველაფერს გაურბიან ქალბატონები და აქედან გამომდინარე არ საუბრობენ თავიანთ პრობლემებზე და თავისი ჯანმრთელობის ფასად ამ ყველაფერს ითმენენ. რაც ფიქრობ, რომ რა თქმა უნდა არასწორია და არ არის მართებული. ვიღაცისთვის ეს არასწორი ნაბიჯი იქნება, ვიღაცისთვის მართებული იქნება და გეტყვის, რომ ყოჩა, ეს გადაწყვეტება რომ მიიღე, მართალი ხარ ამაში და მხარს გიჭირ. ხარდაჭერა თუ წამოვა ქალებისგან, ამას არაფერი არ ჯობია, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩემის აზრით, ქალებმა ერთმანეთს ხარი დაუჭიროთ, ერთგვარი სოლიდარობა გამოუცხადოთ. შეიძლება ხმამაღალინა თქვამია, არ ვიცი, მაგრამ ფიქრობ, ეს ქალებს გვაკლია და თუ დავდგებით ერთმანეთის მიმართ, უფრო მეტად გავაძლიერებთ და მეტი ქალი ვიქნებით და ძლიერი ქალი კიდე ძლიერ ეკონომიკას წარმოადგენს.